ეთერში ეთერშია ქრონიკა 5 საათზე. ბარლამ ციკლაურთან ერთად. მოგესალმებით, გიყვებით ახალ ამბებს. გორის მუნიციპალიტეტის სოფელ ზეღდულეთის მოსახლეობის აქცია დასრულდა. ადგილობრივები შიდა ქართლის გუბერნატორს შეხვდნენ და შეთანხმდნენ, რომ შეიქმნება საინიციატივო ჯგუფი, რომელიც ადგილობრივ ხელისუფლებასთან ერთად პრობლემის მოგვარებაზე იმშელებს, ისე რომ დაცული იყოს მოსახლეობის და ინვესტორის ინტერესები. ცნობისთვის, ზეღდულეთის მოსახლეობის გარკვეული ნაწილი დღეს ჯერ სოფლის ცენტრში შეიკრიბა, შემდეგ კი ავტობანის მიმართულებით გადაინაცვლეს და კერძო ინვესტორზე გასხვისებული მიწის სოფლის საკუთრებაში დაბრუნება მოითხოვეს. აღნიშნული მიწები უცხოელი ინვესტორზე ნაციონალური მოძრაობის მმართველობის დროს 2008 წლის სექტემბერში გაიყიდა. როდის გასხვის და მიწის ეს ფართობი, ვიზე და რა სტატუსით მოხდა მიწის გასხვისება? რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია, 2008 წელს მოხდა აღნიშნული ტერიტორიის გასხვისება, შეეცვალა სტატუსი, საძოვრიდან გადავიდა სახნასატეში. რამდენჯერმე შეთავაზება, რომ ქუჩის პროცესიდან გადავსულიყავით კაბინეტურ პროცესზე. შევითანხმდით იმაზე, რომ ეს არ არის ადვილი პროცესი, მათ გააცნობიერეს, როგორც დავინახეთ ყველამ, რომ ეს არის საკმაოდ რთული პროცესი, ამას უნდა მუშაობა. შევითანხმდით, რომ შეიკრიბება საინიციატივო ჯგუფი რამდენიმე კაცისგან შემდგარი და ქუჩიდან გადავინაცვლებთ კაბინეტურ მუშაობაზე და იქ ყველა ერთად გავივლით და მოუძებნით გამოსავლის გზებს. ვისაუბრეთ ახალ-ახალ შეთანხმებებზე, რაც გაგვაცნო თვითონ. წავამსვლელობა, ეს ვიცით, ერთი დღე არ ავთხოვთ არც ერთ ადამიანს, რომ ჩვენ ერთ დღეში უნდა მოგვიგვარდეს ეს, მაგრამ უნდა იყოს შედეგიანი, როგორც ჩვენთვის, ისე ინვესტორისთვის. ჩვენი ჩართულობით, ათკაციანი ჯგუფის ჩართულობით გაგრძელდება ამ საკითხზე მუშაობა, იმ საკითხით, რომ ეს უნდა დაბრუნდეს სოფლის ბალანსზე. დღეს მე ჯერავს და დავიჯერე იმ ადამიანის, რომ წავა ნაბიჯები რაღაც სასიკეთოთ ქვეყნისთვის. დღეს საქართველოში COVID-19 კიდევ 3950 ადამიანს დაუდასტურდა, გამოჯანმრთელდა 2014 ვირუსს. ბოლო 24 საათში 40 პაციენტის სიცოცხლე შეეწირა. იმისთვის, რომ ქვეყანა ეგრეთ წოდებულ სამხრეთ აფრიკულ შტამს მომზადებული შეხვდეს, ამისთვის ვაქცინირებული ადამიანების რაოდენობის გაორმაგება და ბუსტერ დოზების გაკეთებაა საჭირო. სპეციალისტები მოსახლეობას კვლავ რეგულაციების დაცვისკენ მოუწოდებენ და აცხადებენ, რომ კორონავირუსის ახალი შტამის ომიკრონის წინააღმდეგ ბრძოლის გეგმა ჯერ კიდევ მუშაობის პროცესშია. მედიკოსების თქმით, ახალი შტამი ძირითადად ბავშვებში ვრცელდება. ამ დაავადებას უნდა დავხვდეთ სულ ყველა, მიუხედავად იმისა, რომ ჯერ არ არის კიდე ზუსტი ინფორმაცია, რომ ეს აცრა შველის თუ არა ამ დაავადების გავრცელებას, ამ ინფექციის, მაგრამ სხვა გამოსავალი, სხვა ასე ვთქვათ, იარაღი ჯერჯერობით არ არსებობს. აცრა, რომელიც მოამზადებს ამ პაციენტებს და ამ ადამიანებს იმისათვის, რომ არ გავხდეთ პაციენტები. ახალი არის ეს შტამი და ამიტომ არ გვაქვს ესეთი სისტემატიზირებული ინფორმაცია. ამ ეტაპზე, როგორც ჩვენ ვიცით, ჩვენთან ომიკრონის შტამის შემთხვევა არ დაფიქსირებულა, ამიტომ ჯერჯერობით ამ განსაკუთრებული ცვლილება მკურნალობის ტაქტიკით იქნება თუ მიდგომასთან მიმართებაში არ გვაქვს. თუმცა რაც გვაქვს მონაცემები, ხედავთ, რომ ომიკრონის შტამი რამე განსაკუთრებული მძიმე და რთული მიმდინარეობით არ ხასიათდება. გეთანხმებით, აუცილებელია ეს ძირითადი გავრცელება. რთული ეპიდვითარება მსოფლიოში. COVID ინფიცირებულთა შემთხვევების რიცხვმა 265 მილიონს გადააჭარბა. ვირუსმა 5.260.000-მდე ადამიანი იმსხვერპლა, 239 მილიონამდე კი განიკურნა. COVID რეიტინგის სათავეში ისევ შეერთებული შტატებია, თუმცა ახალი დადასტურებული შემთხვევების რიცხვმა განსაკუთრებით იმატა ევროპაში. სიტუაციას კიდევ უფრო ართულებს ვირუსის ომიკრონ ვარიანტის გავრცელება. კორონავირუსის სამხრეთ აფრიკული შტამი მსოფლიოს 30 ქვეყანაში დაადასტურდა. კორონავირუსის ახალი ომიკრონ ვარიანტთან ბრძოლის საფუძველი დელტა შტამის გავრცელების საწინააღმდეგოდ მიღებული ზომები უნდა დარჩეს. ეს განცხადება ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის ექსპერტებმა გააკეთეს. მათი თქმით, შეზღუდვები მოგზაურობაზე და გამკაცრებული სასაზღვრო კონტროლი ახალ შტამთან ბრძოლის პერიოდში სპეციალისტებს დროის მოგებაში დაეხმარება. ექსპერტები ცალსახად აღნიშნავენ, რომ აუცილებელია ვაქცინაციის კამპანიის გაძლიერება. რაც შეეხება ვაქცინას, ჟანმოში ამბობენ, რომ კორონავირუსის საწინააღმდეგოდ
საშუალედეგო ვაქცინების ომიკრონ ვარიანტზე მორგების საჭიროების მტკიცებულება ჯერჯერობით არ არსებობს, თუმცა მწარმოებლები ამისთვის მზად უნდა იყვნენ. ვირუსის ახალი ომიკრონ ვარიანტი უკვე 38 ქვეყანაშია დაფიქსირებული. სამხრეთ აფრიკაში, საიდანაც ვირუსის ეს შტამი გაჩნდა, გავრცელების მაჩვენებელმა მნიშვნელოვნად იმატა. ფიქსირდება ინფიცირების როგორც მსუბუქი, ისე მძიმე შემთხვევები. სიფრთხილე აუცილებელია, მაშინ როცა ვამბობთ, რომ ვირუსის ახალ ფორმას მსუბუქი სიმპტომები ახლავს, უნდა გვახსოვდეს, რომ ვირუსი ახალგაზრდებს შორის ვრცელდება, ეს კი საზოგადოების ყველაზე ჯანმრთელი ნაწილია. ჩვენ გვაქვს მაღალი ეფექტიანობის მქონე ვაქცინები, რომელიც მუშაობს. ყურადღება უნდა გავამახვილოთ ის ქვეშ მყოფი ადამიანების ვაქცინაციაზე. ჩვენ ჯერ კიდევ სწავლობთ ახალი ვარიანტის გადაცემის შესაძლებლობებსა და ახალი ვარიანტით გამოწვეული დაავადების სიმძიმის დონეს. ჩვენ ჯერ კიდევ გასულ კვირას ვთქვით, რომ ამ პროცესს 2-3 კვირა დასჭირდება, მაგრამ სიჩქარე არ ღირს. წინასწარი დაკვირვებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ კორონავირუსის ომიკრონ შტამის პოტენციური გავრცელების ალბათობა მაღალია. ეუთოს გასულმა მოქმედმა და მომავალმა თავმჯდომარეებმა ერთობლივ განცხადებაში საქართველოს სუვერენიტეტის მიმართ მხარდაჭერა გამოხატეს. გამოითქვა შეშფოთება საქართველოს აფხაზეთისა და ცხინვალის სამხრეთ ოსეთის რეგიონებში ადამიანის უფლებათა გაუარესებული მდგომარეობის გამო. აღსანიშნავია, რომ ოთხეულის განცხადება არის ერთგვარი დასკვნითი დოკუმენტი, რომელსაც ეუთოს გასული წლისა და მომდევნო თავმჯდომარეები მინისტერიალის ფარგლებში პოლიტიკურ გადაწყვეტილებებზე კონსესუსის არარსებობის პირობებში ამზადებენ. საქართველოსა და უკრაინასთან დაკავშირებით ბუქარესტის სამიტზე მიღებული გადაწყვეტილება და ნატოს ღია კარის პოლიტიკა კიდევ ერთხელ დაადასტურა შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა. ტელეკომპანია ევრონიუსისთვის მიცემულ ინტერვიუში ენტონი ბლინკენმა ნატოს გაფართოებაზე და საქართველოსა და უკრაინის მიმართ რუსულ აგრესიაზეც ისაუბრა. The alliance's doors would be open. Პრავალი წლის წინ ბუქარესტის სამიტზე ნატომ კაფიოდ განაცხადა, რომ მისი კარი ღია, მათ შორის უკრაინისა და საქართველოსთვის და სხვა დაინტერესებული ქვეყნებისთვის, რომლებიც აკმაყოფილებენ ან დააკმაყოფილებენ წევრობის მოთხოვნებს. ვაშინგტონის ხელშეკრულებაში კაფიოდ გაწერილია, რომ ალიანსის კარი ღია იქნება მათთვის, ვისაც გაწევრიანება სურს და კრიტერიუმების დაკმაყოფილება შეუძლია. ასე რომ ჩვენ კიდევ ერთხელ დავადასტურეთ ეს ნატოს ბოლო შეხვედრაზე. ნატოს კარი ღია. ნატოს ღია კარის პოლიტიკა არ წარმოადგენს საფრთხეს რუსეთისთვის, რადგან ნატო თავდაცვითი ალიანსია. ეს გამჭვირვალე ალიანსია. ის რუსეთის წინააღმდეგ მიმართული არ არის. ის რუსეთისთვის საფრთხეს არ წარმოადგენს. სამწუხაროდ, ერთადერთი აგრესიული ქმედება, რომელიც ბოლო წლებში ევროატლანტიკურ რეგიონში ვიხილეთ, რუსეთის აგრესია იყო ჯერ საქართველოს წინააღმდეგ, ხოლო შემდეგ კი უკრაინის წინააღმდეგ. ჩვენ ამის კიდევ ერთხელ ნახვა არ გსურს. ნატოს გაფართოებას ალიანსი გადაწყვეტს და არა რუსეთი, ასე გამოეხმაურა თეთრი სახლი რუსეთის მოთხოვნას. მიიღოს გარანტია იმის, რომ ნატო რუსეთის საზღვრებთან გაფართოებას არ გააგრძელებს. ჯენ ფსაკის განცხადებით გადაწყვეტილებას ყოველთვის ალიანსი იღებდა და ეს პრაქტიკა მომავალშიც ასე გაგრძელდება. ნატოს წევრები წყვეტენ, ვინ გახდება ალიანსის წევრი, ამას რუსეთი არ წყვეტს. ყოველთვის ასე იყო და მომავალშიც ასე იქნება. მნიშვნელოვანია გვახსოვდეს, საიდან მოდის პროვოკაციული ქმედებები. ეს არ არის შეერთებული შტატები და არც უკრაინა. რუსეთის მხრიდან შესაძლო აგრესია და მასზე საპასუხო ქმედებებზე იქნება საუბარი ჯო ბაიდენსა და ვლადიმერ პუტინ შორის დაგეგმილ ვიდეო სამიტზე. ამის შესახებ ცნობას ოფიციალური ვაშინგტონი აავრცელებს. რუს კოლეგასთან შეხვედრამდე შეერთებული შტატების პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ შტატები წინ აღუდგება რუსეთის ნებისმიერ აგრესიულ და წინ დაუხედავ ქმედებას. დაგეგმილ შეხვედრაზე ცნობას აავრცელებს კრემლიც. რუსეთში აცხადებენ, რომ ჯო ბაიდენთან ვიდეო სამიტის დროს ნატოს აღმოსავლეთით გაუფართოებლობის გარანტიების საკითხს განიხილავს. ახლა კი კვლავ საქართველო დააკავეს კაცი, რომელმაც ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერების აქციაზე პოლიციელს თავის არეში დროშის ტარით ფიზიკური დაზიანება მიაყენა. გამოძიება დადგინდა, რომ 29 ნოემბერს თბილისის საქალაქო სასამართლოსთან მიმდინარე პარტია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერების მიერ გამართულ საპროტესტო აქციაზე ბრალდებული თავს დაესხა საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომელს. დანაშაული 4-დან 7 წლამდე ვადი თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს.
არასამთავრობო ორგანიზაციები არ პასუხობენ კითხვას, შეიცავს თუ არა კორუფციის ნიშნებს ბიუჯეტიდან მიხელ სააკაშვილის შვილის სწავლის დაფინანსება, მხოლოდ იმიტომ, რომ ის ნიჭიერია. ამ კითხვით ქრონიკამ რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციას მიმართა, თუმცა ვერც ერთისგან პასუხი ვერ მიიღო. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარე ნიკა სიმონიშვილი მიზეზად იმას ასახელებს, რომ სააკაშვილის საქმეებს ამონიტორინგებს და ვიდრე არ დასრულდება, კომენტარს ვერ გააკეთებს. მისივე თქმით, საქმეს არ იცნობს, რადგან ამის უფლება არ აქვს და მხოლოდ ის იცის, რაც პროცესზე ხდება. არასამთავრობო ორგანიზაცია სამართლიანი არჩევნების აღმასრულებელმა დირექტორმა ნინო დოლიძემ ქრონიკას არ უპასუხა. მისი პიარ სამსახურის თანამშრომლის თქმით კი ორგანიზაცია კორუფციასთან დაკავშირებულ საკითხებზე არ მუშაობს, ამ საქმეს არ იცნობს და მხოლოდ არჩევნებთან დაკავშირებით აკეთებს კომენტარს. სატელეფონო ზარებს არ პასუხობენ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს აღმასრულებელი დირექტორი ეკა გიგაური და ერთ-ერთი ხელმძღვანელი ლევან ნატროშვილი, ასევე ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტი. მიხელ სააკაშვილის საქმეს ამონიტორინგებთ და სანამ საქმე არ დასრულდება, მანამდე, ანუ შინაარსობრივ ნაწილთან მიმართებით შეფასებებს არ ვაკეთებთ ჩვენ. ჩვენ საქმეს არ ვიცნობთ, იმიტომ რომ საქმის გაცნობის უფლება არ გვაქვს. ვიცით მარტო ის, რაც ხდება სასამართლო პროცესზე. მის განცხადებაზე, რომ შეფასება დავაკეთო, უნდა ვთქვა, რომ ან დავუშვათ ეს დანაშაულის ნიშნებს შეიცავს, ან არ შეიცავს. რასაც ვერ გავაკეთებ, იმიტომ რომ შინაარსში შევალ, რასაც ასე ვთქვათ, ჩვენი მეთოდოლოგია გვიკრძალავს დაკვირვების. მესიანიზმის დრო წავიდა, მესია ერთია, მაცხოვარია და სხვა ვერავინ იქნება. ამის შესახებ ბოდბელმა მიტროპოლიტმა იაკობმა სამების საკათედრო ტაძარში სადღესასწაულო წირვის დასრულების შემდეგ ქადაგებისას განაცხადა. მეუფე იაკობმა ქადაგებისას სინანულისა და შენდობის მიღების აუცილებლობაზე ისაუბრა. თქვა, რომ შენდობა მაშინ მიეცემა ადამიანს, როცა მიხვდება, რომ დააშავა. წავიდა მესიანიზმის დრო, მესია ერთია, მაცხოვარია, რა სხვა ვერავინ ვერ იქნება და საქართველოს ღმერთი იფარავს, საქართველოს ღვთისმშობელი იფარავს და არავინ არ დაიბრალოს თავის თავზე, რომ მე ვიქნები თუ სხვა, ჩვენს გარეშე თითქოს საქართველო არ განვითარდებოდა. არ განვითარდება. ჩვენს გარეშეც ვითარდებოდა, ჩვენთან ერთადაც შეიძლება განვითარდეს და ჩვენ შემდეგაც იმედი მაქვს, რომ ყველაფერი კარგად იქნება. ასე რომ გონიერებას მოუხმოთ, გონიერებას და რაღაც უაზრო რაღაცეებზე დროს ნუ კარგავთ, ფუჭად ნუ კარგავთ. იმედო ყველაფერს აქვს რა, მოთმინებასაც ზღვარი აქვს, ყველაფერს ზღვარი აქვს. და ამიტომ უნდა ვეცადოთ, რომ ჩვენს ქვეყანას გაუფრთხილდეთ, ერთმანეთს გაუფრთხილდეთ. შენდობა მაშინ მიეცემა ადამიანს, როცა მიხვდება, რომ დააშავა. მთელი მსოფლიო არეული და ნუ გიკვირთ, ჩვენთანაც თუ არეულები დადიან აქეთ-იქით. ერთმანეთი უნდა შევიყვაროთ. რამდენი წელია ვიძახდი, შევრიგდეთ, შევრიგდეთ, მაგრამ შერიგება უნდა მოხდეს ეკლესიაში. მე როცა ვამბობდი შერიგებას, ეკლესიაში უძახოდი ყველას, რომ ეკლესიაში მომხდარიყო, იმიტომ რომ შეიძლება ისეთი რამე გქონდეს სათქმელი ერთმანეთთან, გარეთ გამოტანა არ ღირდეს, რომ როგორც ღმერთი ინახავს ხოლმე ჩვენ სოდებს და არანახებს, თუ ვინავართ, რა ვართ, ხო? ასევე შეიძლება არ იყოს საჭირო, რომ ერთმანეთთან წამოვაძახოთ. როცა შეგნით ვიქნებით ეკლესიაში, სათქმეცაც ადვილად ვეტყვით და არა მგონია, რომ ღირსება ვინმე შეულახოთ, მძიმე სათქმეს ყველას ეტყვით და მერე გარეთ საქმე აკეთონ, ხო? თბილისში ქეთევანწამებულის ქუჩაზე CO2 ინტოქსიკაციის შედეგად დედა და 8 წლის ბავშვი გარდაიცვალნენ. თბილისი ენერგიის წარმომადგენლის ინფორმაციით, აღნიშნული ბინა კანონიერად გაზიფიცირებული არ იყო და ოჯახს გაზი თვითნებურად ჰქონდა შეყვანილი. ასევე ირკვევა, რომ ბინაში კუსტარულად იყო დამონტაჟებული დანადგარები, რომლის გამოყენებაც დახურულ სივრცეში არ შეიძლება. შედის ამ გასქურას. დათვალიერების შედეგად აღმოჩნდა, რომ ეს იყო ფართი, რომელიც გაზიფიცირებული არ იყო, სავარაუდოდ ადგილი გვაქვს უკანონო მოხმარებასთან და სავარაუდოდ გაზის დატაცებასთან, ასევე ადგილი გვაქვს ტექნიკური ნორმების დარღვევასთან. ფართში დამონტაჟებული იყო აკრძალული გაზის დანადგარები, რაც გულისხმობს ისეთი დანადგარების დამონტაჟებას, რომლის დაყენებაც არ შეიძლება დახურულ სივრცეში. დათვალიერებით, რაც ნახეთ, დაყენებული იყო სააბაზონოში, ასევე იყენებდნენ გასათბობად და იყო ასევე სამზარეულოშიც.
ცეოთი ინტოქსიკაციის შედეგად მიმდინარე კვირას 4 ადამიანი გარდაიცვალა. ამის შესახებ ენერგო ომბუდსმენმა სალომე ვარდიაშვილმა განაცხადა. მისივე ინფორმაციით გარდაცვლილებს შორის ორი უცხოეთის მოქალაქე იყო, ერთი კი მცირეწლოვანი. ენერგო ომბუდსმენის განცხადებით აუცილებელია ყოველ სეზონზე შემოწმდეს შიდა ქსელი შესაბამისი სპეციალისტების მხრიდან. სალომე ვარდიაშვილი მოსახლეობას მოუწოდებს დაიცვან ყველა სახის რეკომენდაცია, რომელსაც გაზ გამანაწილებელი კომპანია გასცემს. ჩვენ ამ კვირაში მივიღეთ ფაქტობრივად 4 უბედური შემთხვევა. ეს არის 4 ლეტალური შემთხვევა, რომლის გადარჩენაც და რომლის აღბუფრაც ვერ შევწელით. ამიტომაც განსაკუთრებული სიფრთხილისკენ უნდა მოვუწოდოთ მოქალაქეებს. პრობლემა რჩება ორივე. ერთი, ძველი ქსელები, განსაკუთრებით ძველ შენობებში მოუწესრიგებელი ქსელები, ძალიან ბევრი გვაქვს და გუშინდელი მაგალითი ამაზე აბსოლუტურად მეტყველებს, მაგრამ აი პირველი მაგალითი შარტავას ქუჩა გვაძლევს იმის თქმის მაგალითს, რომ ვერანაირი კანონი ვერ დაგვიცავს, თუ ჩვენ არ დავიცავთ მათ პირველ რიგში. რეკომენდაცია, როგორც თქვენ მკითხეთ, რასაც ვაძლევ ჩვენს მომხმარებელს, ეს არის აბსოლუტურად ყველა რეკომენდაციის დაცვა, რომელსაც მონიტორინგის იგივე მომსახურე ორგანო გვაწვდის. ნებისმიერი ეჭვის შემთხვევაში, რომ შეიძლება ჟონვა არის, შეიძლება გაზის სუნი გესმით, ვანიავებთ ფართობს, ვტოვებთ საცხოვრებელ ფართს, ვრეკავთ საავარიო სამსახურში და ვატყობინებთ, რომ ისინი მოვიდნენ. პოლიციამ განზრახ მკვლელობის მცდელობის ფაქტზე ერთი პირი დააკავა. გამოძიები დადგინდა, რომ მიმდინარე წლის 3 დეკემბერს სოფელ ყარაჯალაში ურთიერთშელაპარაკების ნიადაგზე დაკავებულმა თანასოფლელს 1998 წელს დაბადებულ მოქალაქეს სანადირო თოფიდან გასროლით ჭრილობები მიაყენა და შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. დანაშაულის ჩადენის იარაღი ნივთმტკიცება და ამოღებული დანაშაული 7-დან 15 წლამდე ვადი თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის ზებნის სამმართველოს თანამშრომლებთან ჩატარებული ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებების შედეგად ინტერპოლის წითელი ცირკულარით თურქეთის რესპუბლიკის მიერ ზებნილი 5 პირი ბათუმში დააგავეს. ამჟამად დაკავებულების მიმართ კანონით გათვალისწინებული საექსტრადაციო პროცედურები მიმდინარეობს, აცხადებენ შინაგან საქმეთა სამინისტროში. თავდაცვის ინსტიტუციური აღმშენებლობის სკოლასა და იტალიის არმიის პოსტკონფლიქტური ოპერაციების სწავლების ცენტრს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. მემორანდუმი მიზნად ისახავს საერთო ინტერესების სფეროში შემავალი სასწავლო საგანმანათლებლო პროექტების, პროფესიული და სასწავლო ტრენინგ კურსების ერთობლივი ღონისძიებების დაგეგმასა და განხორციელებას. შეხვედრაზე მხარეებმა სამმავლო თანამშრომლობის პერსპექტივებიც განიხილეს. თავდაცვის ინსტიტუციური აღმშენებლობის სკოლა ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის წარმატებული პროექტი არის. 5 წლიანი ისტორიის პერიოდში მნიშვნელოვანი ურთიერთობები ჩამოყალიბდა საერთაშორისო თანამშრომლობის და ერთ-ერთი თვალსაჩინო მაგალითი არის იტალიურ მხარესთან პროდუქტიული თანამშრომლობა. ეს კურსი, რომელიც ავტობლივად შეიქმნა, სტაბილიზაციისა და რეკონსტრუქციის საორიენტაციო კურსი, ძალიან მნიშვნელოვანი პროდუქტი არის. ჩვენ მომავალშიც აქტიურად ვაპირებთ ვითანამშრომლოთ იტალიურ მხარესთან, ისევე როგორც სხვა საერთაშორისო აქტორებთან და დღევანდელი მემორანდუმით კიდე უფრო გავარმავებთ თანამშრომლობას. მონაწილეობა მივიღე DIB სკოლისა და იტალიის არმიის პოსტკონფლიქტური ოპერაციების სასწავლო ცენტრ შორის ტექნიკური შეთანხმების ხელმოწერის ცერემონიალში. ეს არის არამხოლოდ ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის ფარგლებში იტალიის მხარის ძალისხმევის ნაწილი, არამედ ეს არის ცენტრის მიერ გაღებული მნიშვნელოვანი ინვესტიცია, რომელიც კარგად ასახავს იმ 5 წლიან ნაყოფიერ თანამშრომლობას, რომელიც არსებობს სკოლასა და ცენტრს შორის. იმავდროულად ეს არის ახალი ეტაპის დასაწყისი ჩვენს ურთიერთობაში. მოხარული ვარ, რომ მომეცა აკოფნის შესაძლებლობა. საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი ფიბას ევროპის პრეზიდენტ შეხვდა. მხარეებმა ქართული კალათბურთის სფეროში არსებულ ვითარებაზე ისაუბრეს და ევრობასკეტ 2022 სამუშაო პროცესების მონიტორინგის შედეგები მიმოიხილეს. ირაკლი ღარიბაშვილმა და თურგაი დემირელმა კალათბურთის სფეროში ქართველი სპორტსმენების მიერ მიღწეული წარმატებები შეაჯამეს და სამმალო თანამშრომლობის პერსპექტივები დასახეს. პრემიერ-მინისტრის თქმით, მისასალმებელია, რომ ფიბას ევროპის ბორდის წევრებს შორის საქართველოს კალათბურთის ეროვნული ფედერაციის გენერალური მდივანი გიორგი ქართველიშვილია, რომელიც ფიბა ევროპის ბორდის წევრი და ფიბა ევროპის იურიდიული კომიტეტის პრეზიდენტია.
It was a pleasure to meet Mr. Prime. Tbilisi vizitis pargleshi Evropis mosalodneli sakalatburto chempionatis sakitkhebze sasaubrot sakartvelos premier ministr sheukhtvit da ghonizdiebastan dakavshirebuli sakitkhebi ganvikhilet. Visaubret chempionatis chadarebis adgilisa da sva saorganizatsio sakitkhebis shesakheb. Premier ministrtan am initsiativis mkhardacheris gamo madlieroba gamoukhate. Sakartvelo imot kveqanata riks miekutba romeli chempionats umaspinzlebs. 2017 წლიდან მოყოლებული ასეთი უმაღლესი რანგი საკალათბურთო ღონისძიება პირველად ჩატარდება. საქართველოს კალათბურთის ფედერაცია პრემიერ-მინისტრისა და მთავრობის მხარდაჭერით სარგებლობს და დარწმუნებული ვართ, რომ განსაკუთრებულ ღონისძიებას ვიხილავთ. Sportis siakhlebit ganvagrdzobt gamoshebas ragbi Evropis supertasse shavi lomi mesame shekhvedras lokomotivis tsinaagamde gatarebs am gundebis pirveli dapirispireba Levan Maisashvilis gundis gamarjvebi dasrulda Sopo Erkvania imqopeba Avjali stadionze Sopo khomar dasrulda shekhvedra kismet Варлам შეხვედრა ჯერ არ დასრულებულა, ახლა მიმდინარეობს მეორე ტაიმი და ამ დროისთვის ანგარიში თანაბარია 16-16, საკმაოდ დაძაბული შეხვედრა და ჩვენთან ერთად იმყოფება ახლა რაგბის კავშირის აღმასრულებელი დირექტორი ბაჩო ხუციძე, მე მასთან გადავალ კითხვით, ბატონო ბაჩო, ჯერ შეხვედრა არ დასრულებულა, თუმცა ანგარიში თანაბარია, გამომდინარე იქიდან, რომ გამოკვეთილი ლიდერი არის შავი ლომი, ხოლო აუტსაიდერი არის ლოკომოტივი, როგორ შეაფასებდით ამ დროისთვის დაფიქსირებულ ანგარიშს? საკმაოდ ძიმე თამაში გამოვიდა ჯერჯერობით. არ ვიცი რას დავაბრალო ლოკომოტივის გულმოდგინე მომზადებას, ერთი კვირა თბილისში არიან თუ ჩვენ გადახალისებულ შემადგენლობას, მაგრამ ესეც საინტერესო არის, იმიტომ რომ უფრო ახალგაზრდა შემადგენლობა ყავს დღეს დაყენებული, მაგრამ ჯერ თამაში არ დასრულებულა და რთული ხარ რამე ანალიზი გაკეთა, თუმცა აქამდე ძალიან მედგარი წინააღმდეგობა გაგვიწია ლოკომოტივმა და ფიქრობ, აი ეს მომზადება კარგად მომზადებულა როგორც ჩვენი თამაშისთვის და ჩვენი გადახალისებული შემადგენლობამაც იქონია ამაზე გავლენა სავარაუდოდ. ასევე მინდა კითხოთ, ხვალ უნდა ჩატარებულიყო ჯგუფის მეორე შეხვედრა ენისეისა და თელავივ ჰიტის ჰიტ შორის 11 დეკემბერს არის დაგეგმილი შავი ლომისა და ენისეის შეხვედრა, რომ საინტერესოა თუ ემუქრება საფრთხე ამ შეხვედრის გადადებას, რადგან ის შეხვედრა ქართულებული ეპიდემიოლოგიური ვითარების გამო გადაიდო. არ ემუქრება, იმიტომ რომ ჩვენ რაგბი ევროპას და ჩვენ ებრაელ მეგობრებს შევთავაზეთ ამ თამაშების აგამართვა, იმიტომ რომ თქვენც რომ ისრაელში არის შეზღუდვები შესვლაზე ამ ახალ შტამთან დაკავშირებით, შესაბამისად ჩვენ შევთავაზეთ, რომ ეს თამაშები აგამართონ და ისინი დაგვთანხმდნენ სიხარულით და შესაბამისად 10-ში პენზა ლოკომოტივი და თელავივით ითამაშებენ თბილისში, ჩვენ გვაქვს 11-ში თამაში ენისეისთან, შემდგომ 15-ში ენისეი და თელავივით ასევე თბილისში ითამაშებენ და ჩვენი თამაში უკვე თელავივთან გადაწყდება, ცოტა მოგვიანებით გამართება თელავივში თუ ისიც თბილისში გამართება 19 დეკემბერს უკვე. ძალიან დიდი მადლობა. ვარლამ, მე კი შეგახსენებთ, რომ შეხვედრას დღეს პირველად დაესწრო გულშემატკივარი, ისინი სტადიონზე COVID რეგულაციების სრული დაცვით იმყოფებიან და 33%-ია დაშვებული. საქართველოს ქართული გუნდის შემადგენლობაში ორი ლელო იქნა დადებული და ასევე ორი ჯარიმა მიითვალა გიორგი ბაბუნაშვილმა. მე იმედს ვიტოვებ, რომ შავი ლომი დღევანდელი შეხვედრის გამარჯვებით დასრულებას მოახერხებს, ხოლო უშუალოდ მომდევნო შეხვედრა 11 დეკემბერს შავლომსა და ენისეის შორის გამართება. მადლობა, სოფო ერქვანია საუბრობდა ქრონიკის ეთერში. ახალი ურბანული ტოპოლოგიების რიგით მეორე ფორუმი დასრულდა. 4-დღიან ფორუმში მონაწილეობა მიიღეს არქიტექტორებმა, არტისტებმა, სტუდენტებმა, ურბანული და გარემო საკითხების აქტივისტებმა, შვედ და ქართველ ექსპერტებთან ერთად. შედეგად მიღებულ კონცეფციას განსახილველად წარუდგენენ თბილისის მერიას. ღონისძიება ორგანიზებულია შვედეთის სტოკჰოლმის ხელოვნების არქიტექტურისა და საზოგადოების ცენტრის მიერ შვედეთის საგარეო საქმეთა სამინისტროსთან თანამშრომლობით. ღონისძიების მასპინძელი და პარტნიორია აპოლონ ქუთათელაძის სახელობის თბილისის სახელმწიფო სამხატვრო აკადემია.
პროექტი თვითონ ეხება კონცეფციას, კუნძულის კონცეფციას მტკვარზე. ასეთი ტიპის კონცეფცია განხორციელებულია უკვე სტოკჰოლმში და შესაბამისად, ვთქვათ, ამ შვედ ექსპერტებს სურთ ქართულ პროფესიონალებთან ერთად ამ იდეის დამუშავება. შემდეგ კვირაში მოხდება ამ შედეგების წარდგენა მერიაში ქალაქის მერთან და დაიწყება განხილვები. დიდი იმედი გვაქვს, რომ საფუძველი ჩაეყრება ამ იდეის განხორციელებას, რაც კიდევ უფრო მეტად This is a project that is. ეს უკვე მეორე ვერსიაა, რასაც თბილისში ვაკეთებთ. წინა 2019 წელს იყო კოვიდამდე. იქიდან მოყოლებული მე ჩართული ვარ ამ პროექტში. მაქვს რამდენიმე იდეა, რომელთა განხორციელებაც აქ თბილისში შეიძლება. მინდა შევქმნა ისეთი პროექტი, რომელიც პირველი იქნება ქალაქისთვის და ეს იქნება ერთგვარი ტაქტიკური ჩარევა ქალაქის იერსახეში, თუ როგორ შეიძლება იმუშაოს საზოგადოებრივ ადგილებზე. უცხოეთ სიახლეებით განვაგრძობთ გამოშვებას. ავსტრიის მომავალი კანცლერი კარლ ნეჰამერი იქნება. ის ქვეყნის მმართველი სახალხო პარტიის ლიდერად აირჩიეს. 49 წლის ნეჰამერი, რომელიც წლის დასაწყისიდან ქვეყნის შინაგან საქმეთა სამინისტროს ხელმძღვანელობდა, თანამდებობაზე ალექსანდრე შალენბეგს შეცვლის. ჰაგაში 50 დემონსტრანტი დააკავეს, რომლებიც ქიმიური იარაღის აკრძალვის ორგანიზაციის შენობაში შეჭრას ცდილობდნენ. დაკავებულთა უმეტესობა ნიდერლანდებში ქურთების სათვისტომოს წევრია. ისინი თურქეთის მიერ ქურთების სოფლებზე ქიმიური იარაღით განხორციელებულ თავდასხმებს აპროტესტებდნენ. თურქეთი მსგავს თავდასხმებთან კავშირს უარყოფს. ძლიერი მიწისძვრის შემდეგ პერუისევ სტიქიას უმკლავდება. ქვეყნის ჩრდილოეთ ნაწილში გადაუღებელმა წვიმამ მეწყერი და წყალდიდობა გამოიწვია. ქართულ და მოსახლეობის ევაკუაცია, დაზარალებულებს დაზიანებული სახლებიდან გადარჩენილი ნივთების გამოტანაში სამართალდამცველები ეხმარებიან. პირველადი დახმარების ნივთები და საკვები კი მათთვის ვერტმფრენებით მიაქვთ. ამიერიდან მოდური გამოცემა ელე ბუნებრივი ბეწვისგან შექმნილი სამოსის ფოტოს აღარ დაბეჭდავს. აკრძალვა ჟურნალის საერთაშორისო გამოცემებსაც ეხება. ამის შესახებ განცხადება ელეს ვიცე-პრეზიდენტმა გაავრცელა. მისივე თქმით, ჟურნალმა ხელი მოაწერა ქარტიას, რომელიც ცხოველთა ბეწვის რეკლამირებას, როგორც ბეჭდურ, ისე ელექტრონულ ვერსიაშიც კრძალავს. ეპიდვითარების გაუარესების ფონზე ევროპაში COVID რეგულაციები კაცრდება, შედეგად ბევრ ქვეყანაში საშობაო ბაზრობები დაიხურა. გამონაკლისი აღმოჩნდა ჩეხეთის დედაქალაქი პრაღაში. საშობაო განწყობა იგრძნობა, იქ ფუნქციონირების უფლება მხოლოდ ერთმა ცნობილმა ბაზრობამ მოიპოვა. ქალაქის მერიის გადაწყვეტილებით ბაზრობა COVID რეგულაციების უმკაცრესი დაცვის ფუნქციონირებით გაიხსნა, ამასთან იგი საქველმოქმედო ხასიათს ატარებს. მთავარი საახალწლო ნაძვის ხე გაანათეს პერუში. საზეიმო ცერემონია ლიმას მერის მასპინძლობით გაიმართა. COVID რეგულაციების გამო ნაძვის ხის ანთებას მხოლოდ ბავშვები დაესწრნენ. ასეთი იყო ახალი ამბები 5-ზე. დღის ყველა სიახლე შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუს წერტილი ჯიზე. შაბათის ქრონიკა დაიწყება ზუსტად 8 საათზე თეა სიჭინავასთან ერთად. მე ხვალდილამდე გემშვიდობები. ნახოთ.